არასამთავრობოდა არაფორმალურმა კოალიციამ საქართველო ეროვნულ კავშირის წესრიგი სამოცანების შესრულების შესახებ ანგარიში წარადგინა. ანგარიში შეფასებულია 2017 წლიდან დღემდე დღის წესრიგში განსაზღვრული მოკლევადიანი პრიორიტეტების შესრულება და მათი ხარისხი. ანგარიში შედეგად გამოვლინდა ყველასფეროსათვის დამახასიათებელი საერთო პრობლემა, რაც პრაქტიკაში ვერ სრულდება და შესაბამისად აისახება ბენეფიციარების კეთილდღეობაზე. Тамушаос დიდი ნაწილი ამ ეტაპზე შესრულებულია. Ეს იყო ძირითადად სხვადასხვა ტრენინგები შესაბამისი უწყებების წარმომადგენლებისთვის, ასევე სხვადასხვა შიდა სახელმძღვანელოების შემუშავება. Ეს ერთის მხრივ კარგია. სამოქმედო გეგმას რაც შეეხება, აღსანიშნავია, რომ მთავარი პრობლემა არის კიდევ ერთხელ გადადება ინფორმაციის თავისუფლების კანონის მიღებისა. Უფრო ფართოდ თუ შევხედავთ საკითხს, უნდა ვიკითხოთ, რამდენად საკმარისია ეს 2018 წელს გაწეული სამუშაო იმ ორი მთავარი მიზნის მისაღწევად, რასაც ამ სფეროში ადგენს ასოცირების დღის წესრიგი. რამოდენიმე კვირაში ბრიუსელში ასოციაციების საბჭოს ხდომა გაიმართება, რომელსაც პრემიერ-მინისტრი მამუკა ვახტაძე დაესწრება. Მინდა ვთქვა, რომ საქართველოსა და ევროკავშირს შორის ურთიერთობა მტკიცე და კარგია. მომავალი შეხვედრა კი მის უფრო მეტად გამყარებას ისახავს მიზნად. Ასევე ვისაუბრებთ გატარებულ და სამომავლო რეფორმებზე, მათ შორის DCFTA-ის სავაჭრო ხელშეკრულების უფრო ეფექტურად ფუნქციონირებაზე.